ექსპრეს საჯარო გაშლა თქვენთვის. ჩემო ძვირფასო არხის გამომწერებო, რა გაგახარებთ სულ მალე? რა გაგახარებთ სულ მალე? საქმეს, რომელსაც თქვენ წამოიწყებთ, ან რომელიც უკვე წამოწყებული გაქვთ, დაგვირგვინდება თქვენი გამარჯვებით. დაგვირგვინდება თქვენი დაწინაურებით, შესაძლოა ეს იქნება გამარჯვება, ეს იქნება ძალიან დიდი დღესასწაული თქვენთვის. შესაძლოა გარკვეულ კონფლიქტში გამარჯვებასაც ნიშნავდეს, როდესაც ადამიანი ან ადამიანები ცდილობდნენ თქვენს უკან დაწევას, უკან დაქაჩვას, მაგრამ ეს მათ არ გამოუვიდათ და თავს იგრძნობთ შინაგანად ძალიან ძლიერად, თავს იგრძნობთ გამარჯვებული იქნებით და ამასვე იგრძნობთ. კიდევ რა გაგახარებთ სულ მალე? რა სიხარული გელოდებათ? ტრანსფორმაცია. სულ მალე გაგახარებთ ის, ჩემო ძვირფასებო, რომ თუ კი რაიმე ნეგატივი იყო თქვენზე ენერგოინფორმაციული, ეს ნეგატივი წავა თქვენი ცხოვრებიდან. როგორც ენერგეტიკულად, ასევე შესაძლოა კონკრეტული ადამიანის სახით. სულ მალე გაგახარებთ ის, რომ თქვენს რეალობიდან წავლენ ის ადამიანები, წავა ის მდგომარეობები, რომლებიც აქამდე თქვენ გაწუხებდათ, არ გაძლევდათ მოსვენების საშუალებას, არ გაძლევდათ ნორმალურად ფუნქციონირების საშუალებას, თქვენში გარკვეულ შფოთვებს აღძრავდა, თქვენში ნეგატიურ ემოციებს და ენერგიებს აღძრავდა და კიდევ ძალიან საინტერესო მომენტი. თქვენი ცხოვრების ხარისხი ზოგადად და თქვენი რეალობა გადადის აბსოლუტურად სხვა საფეხურზე და ეს საფეხური არის საოცარი. თქვენ იგრძნობთ ძალიან დიდ განსხვავებას იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ იყავით ახლო წარსულში და ვინ ხართ ახლა. სულ მალე გაგახარებთ ის, რომ თქვენ დაინახავთ რამხელა ძალა, რამხელა ენერგია და რამხელა შესაძლებლობები გქონიათ, რაც გამოიხატება იმაში, რომ საერთოდ სხვა ადამიანი წარსდგება თქვენს წინაშე, როდესაც ჩაიხედებით სარკეში. ეს არის თვითკმარი, ეს არის ძლიერი, ეს არის ლამაზი და ეს არის ის ადამიანი, რომელიც აფასებს საკუთარ თავს და აღარ მისცემს საშუალებას, რომ ისე მოექცნენ ან ისე ატკინონ, როგორც ატკინეს მას წარსულში. აი ეს არის ჩემო ძვირფასებო. ელოდეთ გლობალურ ცვლილებებს. წარმატებებს.